საბრძოლო ამოცანა ნებისმიერ ფასად უნდა შესრულდეს. საჩხერის სამთო მომზადების სკოლის ინსტრუქტორები ჯერ თავად გადიან გზას, რომელიც რამდენიმე დღეში სკოლის მსმენელებმა უნდა გაიაროთ. მდინარის ფორსირება, ანუ გადალახვა სრული აღჭურვილობით, ერთ-ერთი ყველაზე რთული დისციპლინაა. ინსტრუქტორები პასუხს აგებენ თითოეულ შეცდომაზე და ვალდებულები არიან საფრთხის შემთხვევაში წყალში ჩავარდნილი მსმენელი გადაარჩინონ. თოქს მოკი ასე გატყიეთ. და შეძლო. ვერ. იგი ვიღები რენდელ. კარგი არ მოკიდა. თანა დაიგავი. სანამ რთული დავალების შესრულებას შეუდგებიან, ინსტრუქტორები ერთი კვირის განმავლობაში ნატოს წევრი და არაწევრი სახელმწიფოების მსმენელებს თეორიულ კურსს უტარებენ. ამერიკელ სამხედროებთან ერთად ამჟამად მომზადებას ქართველი ჯარისკაცებიც გადიან. საჩხერის სამთო სკოლის ინსტრუქტორი მუხრან გრძელიშვილი ამბობს, რომ თეორიული კურსი მსმენელებს პრაქტიკული მეცადინეობის წინ შიშის დაძლევაში ეხმარება. ვაკეთებ თეორიულ სწავლებას იმისათვის, რომ ეს ყველაფერი გაუადვილდეს, დაძლიონ სიმაღლის შიში, მდინარის შიში და ასე შემდეგ, და ამის შემდეგ უშუალოდ ნაბიჯ-ნაბიჯ ეტაპობრივად ვაჩვენოთ იმ სირთულეებს, რაც მთელი სამი კვირის განმავლობაში მათ ელოდებათ. პირველ ეტაპზე რაც ხდება, ის არის, რომ ვარწმუნებთ ჩვენ მსმენელს, რომ ეს მის სიცოცხლისთვის საფრთხის შემცველი არ არის. რაც არ უნდა მოხდეს, მის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. და ამის შემდეგ უკვე პატარა სიმაღლეებიდან ის ხდება, რომ მის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება და ძლევს ამ შიშს. This bridge we will cross one by one. Everyone hear me? Yeah. Okay. Ready? Who up? Let's go. ნდობა ინსტრუქტორის მიმართ მთავარია, რასაც საჩხერეში მსმენელს პირველ რიგში ასწავლიან. ამ ჯგუფში სულ 34 ამერიკელი სამხედროა. ყველა მათგანი საჩხერეში სპეციალურად ამერიკის ყველაზე პრესტიჟული სამხედრო სასწავლებლიდან ჩამოვიდა იმისთვის, რომ რთულ მეტეოროლოგიურ და გეოგრაფიულ პირობებში სრული საბრძოლო აღჭურვილობით გადაადგილება, კლდეზე ცოცვა, დინარის და წინაღობების გადალახვა ისწავლოს. ამერიკელი კადეტებისთვის პირველი ყველაზე რთული გამოცდის ჯერიც დადგა. მათ ინსტრუქტორებთან ერთად მაღალმთაში 40 კილომეტრიანი მონაკვეთი უნდა გაიაროთ. ზღვის დონიდან რამდენიმე ასეულ მეტრზე ადაპტაციისთვის მხოლოდ რამდენიმე წუთიანი შესვენებები აქვთ. ქართველი ინსტრუქტორები ყურადღებით აკვირდებიან თითოეულ მათგანს, უსწორებენ დაშვებულ შეცდომებს და ასწავლიან იმას, თუ როგორ გადარჩნენ მთაში. როგორ მოგწონს კურსის დონე? ძნელია თუ არც ისე? უფრო მეტად ძნელია, ვიდრე ეს წარმომედგინა. ლუიზიანაში, სადაც გავიზარდე, იქ ძირითადად სწორი რელიეფია. აქ გარშემოსულ მთებია და სიმაღლეები იცვლება. ლეიტენანტმა გვითხრა კიდეც, აქ მთავარი სირთულე დისტანციის დაძლევაში კი არა, სიმაღლეების გადალახვაშია. მაგრამ არა უშავს, ყველაფერი მალე ავითვისეთ. ესე იგი, ორი ერთმანეთისგან განსხვავებული ადგილია ლუიზიანა და საქართველო. დიახ, აბსოლუტურად. We've got 30 minutes max. Build your tents. Keep the big bags inside the tents and lock them to protect from the wind, from the insect and from the rain. Take the small bags with you. Take just important things. They are water, extra t-shirt and some snacks. Got it? ეს მინდორი ამერიკელი კადეტებისთვის უახლოესი ორი დღის განმავლობაში ის ადგილი გახდება, სადაც რთული მარშრუტის გავლის შემდეგ დაძინებას და ძალების აღდგენას შეძლებენ. ნატო სტანდარტების შესაბამისად ქართველი ინსტრუქტორები მსმენელებს ზუსტად იმ პირობებში ამყოფებენ, როგორშიც მათ რეალურ საბრძოლო ვითარებაში მოუწევთ ყოფნა. Okay, let's go. ქართველი ინსტრუქტორები არავის არინდობენ მათ შორის არც ამერიკელ კადეტებს, რადგან ესეთია ნატოს მოთხოვნები და სტანდარტები. ნატოს სტანდარტებზე გადასვლა საჩხერის სამთო მომზადების სკოლამ აქტიურად 10 წლის წინ დაიწყო. უკვე 2011 წელს ჩრდილოეთ ატლანტიკური ალიანსის გადაწყვეტილებით სკოლამ
PFP, ანუ პარტნიორობა მშვიდობისთვის სტატუსი მიიღო. ასე იქცა საჩხერის სამთო მომზადების სკოლა, საქართველოში ნატო სტანდარტებით მომუშავე, პირველ სამხედრო საგანმანათლებლო დაწესებულებად. საფრანგეთის აქტიური მხარდაჭერით საჩხერის ინსტრუქტორებმა ნატოს ყველაზე მაღალი დონის სკოლებში გაიარეს გადამზადების კურსები. რის შემდეგაც ისინი ყოველწლიურად ათეულობით ნატოს წევრი ქვეყნის სამხედროებს უკვე თავად ამზადებენ. დღევანდელი მდგომარეობით, არსებული ინფრასტრუქტურით, აღჭურვილობით და იმ დავალებებით, რაც სკოლის წინაშე დასმული ამოცანებია, რომ ჩაატაროს სწავლებები ნატოს წევრ და პარტნიორ ქვეყნებთან, სრულიად აკმაყოფილებს მოთხოვნებს. სკოლა აუცილებლად უზრუნველყოფს ნატოს წევრი ქვედანაყოფების მომზადებას, გადამზადებას, როგორც ზამთრის რთულ ცივ კლიმატურ პირობებში, ასევე ზაფხულში ხევების, მდინარეების, ხეობების გადალახვის და სიმაღლეების დაპყრობის ამოცანის შესრულებაში. თითოეული კურსის ბოლოს მათ აქვთ საშუალება გამოხატონ თავისი აზრი არსებულ კურსზე, მის მსვლელობაზე, ინსტრუქტორთა პროფესიონალიზმზე და ასევე იმ საყოფაცხოვრებო საშუალებებზე, შენობანაგებობებზე და საცხოვრებლებზე, სადაც ისინი თავიანთი კურსის განმავლობაში ცხოვრობენ. პირველ რიგში ეს კითხვარები მოიცავს იმას, რომ მივიღოთ ჩვენ ინფორმაცია, თუ რამდენად თავსებადი ვართ ამ სიტუაციასთან, რაც ძალიან მაღალი დადასტურება მოდის თითოეული მსმენელისგან, როგორც წევრი, ასევე პარტნიორი ქვეყნების წარმომადგენლებისგან. ასევე ეს ინსტრუქტორებს აძლევს საშუალებას მომავალში, როდესაც ჩვენთვის ნატოს კარი გაიხსნება, უკვე ნაცნობობა, ადაპტირება კონდეთ გავლილი იმ ქვეყნის სამხედრო მოსამსახურებთან, რომელ ქვეყნებთანაც ჩვენ მოგვიწევს საერთო მოქმედებების ჩატარება. ადაპტირება ნატოს წევრ სამხედროებს ურთულეს გეოგრაფიულ პირობებში უწევთ. ქართულ ინსტრუქტორებთან ერთად მომზადების ერთ-ერთ ეტაპზე ისინი აბულის მთაზე ადიან, რომელიც ზღვის დონიდან 2779 მეტრზე მდებარეობს. ჩრდილოეთ ატლანტიკური ალიანსი საჩხერის სამთო მომზადების ინსტრუქტორებს საკუთარი სამხედროების უმაღლეს დონეზე მომზადებას თხოვს. სამთრის კურსის ერთ-ერთი ყველაზე რთული დისციპლინა მთაში მიზანში სროლაა. წნევის და სიმაღლის ცვალებადობა ტყვიის ტრაექტორიას აცვლის. ინსტრუქტორებმა გარდა იმისა, რომ მსმენელებს მთაგორიან რელიეფში სუსტი სროლა უნდა ასწავლონ, ზრუნავენ იმაზეც, რომ ყველა მათგანი კურსის ბოლომდე კარგ ფიზიკურ ფორმაში იყოს. გარდა 40 ტანი! ნატოს მოთხოვნები სკოლის მიმართ საკმაოდ მკაცრია. შესაბამისად, ინსტრუქტორები იმისთვის, რომ მსმენელებს მაქსიმალური ცოდნა გადასცენ, პირდაპირი გაგებით თავდაყირას ეგებიან. თითოეულ ვარჯიშში ინსტრუქტორები სამხედროებს რამდენჯერ მეაჩვენებენ და მხოლოდ ამის შემდეგ, და ისიც დაზღვევის საშუალებების გამოყენებით, აძლევენ უფლებას სახიფათო დავალება შეასრულონ. Georgia here is very similar to the Georgia I live in. აქაური ჯორჯია ძალიან ჰგავს იმ ამერიკულ ჯორჯიას, საიდანაც მე ვარ. იქაც მსგავსი მთებია გარშემო. ყოველთვის მაინტერესებდა მთაზე ცოცვის სწავლა. აქაური ინსტრუქტორები კი პროფესიონალები და ყველა საჭირო უნარჩვევებით აღჭურვილები არიან. მათგან სწავლა საინტერესო და სახალისოა. ორიათასშვიდი წლიდან დღემდე საჩხერის სამთო მომზადების სკოლაში ნატოს წევრი და არაწევრი სახელმწიფოებიდან მომზადება სხვადასხვა კურსებზე 20 ქვეყნის 400-ზე მეტმა სამხედრომ გაიარა. მათ შორისაა ისეთი ქვეყნებიც, რომლებსაც მსოფლიოში სამთო მომზადების საუკეთესო სკოლები აქვთ. ქართველი ნატოს ინსტრუქტორები ალიანსის მოთხოვნის შესაბამისად ფლობენ ფრანგულ, ინგლისურ და რუსულ ენებს. ხშირად მათ მსმენელების სპეციალური დავალების შესასრულებლად ისტორიულ ადგილებშიც მიხავთ. ერთ-ერთი ასეთი პუნქტი უძველესი ციხესიმაგრე მოდინახია. ნატოს წევრი ქვეყნების სამხედროებისთვის ამ ადგილს სამმაგი დანიშნულება აქვს. პირველი, ისინი სწავლობენ კლდეზე ცოცვას და დაპყრობათა ზოლის გადალახვას. მეორე, ეცნობიან საქართველოს ისტორიას. მესამე და მთავარი, იღებენ ინფორმაციას, თუ რატომ უნდა მიგვიღო ნატოში, იმიტომ რომ აქედან 10 კილომეტრში საოკუპაციო ჯარი დგას. ნატო 25 წლის წინ აქ ამ ქვეყანაში, პოლონეთში, ზუსტად იგივე ოკუპანტი იდგა. მას აქედან ძალიან არ უნდა მოწასვლა, მაგრამ საბედნიეროდ იძულებული გახდა წასულიყო. ოღონდ ვერ ვიტყვით, რომ ამ პოლონეთში ან ნატოს რომელიმე ქვეყანაში რუსის როგორც ოკუპანტი სახსენებელი ამოძირკულია. სამწუხაროდ არა, ზუსტად ამას მიეძღვნა სწავლება ანაკონდა 2016, რომელშიც 31000-მა
სამხედრო მოსამსახურე მიიღო მონაწილეობა 23 ქვეყნიდან. ქართველებიც უნდა ყოფილიყვნენ, ქართული ასოებიც უნდა ყოფილიყვნენ გამოსავლებაში, მაგრამ სამწუხაროდ ვერ მიიღო მონაწილეობა. თავარი გზავნილი, რომელიც ანაკონდა 2016-მა გაგზავნა აღმოსავლეთ. არც კი იფიქროთ იმის გამეორება, იმის ჩაფიქრება ევროპაში, რაც თქვენ გააკეთეთ უკრაინაში ან საქართველოში. ნატო აქაურობას ჩვენ ყველაფერს ამას შემდეგ კვირას ერთად ნახავთ.